მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს მშვენიერი ორაკული, ფერიების ორაკული. რა ძალები გიცავდათ წარსულში, რა ძალები გიცავთ აწყოში და რა ძალები დაგიცავთ მომავალში. Ვნახოთ, რამდენად ინტენსიური იყო აი ეს მფარველი. Ძალები წარსულში, აწყოში და მომავალში რამდენად ინტენსიურად დაგიცავენ, ანუ რამდენად ინტენსიურად იქნები თქვენ სამყაროს მიერი აი ამ ფარველი ძალებისგან დაცულები. Საინტერესოა ხო? Ნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ. Ან რაც ქონდათ, ესე იგი დაგეგმილი წარსულში, როგორი მფარველობა ქონდათ აწყოში, რასაც გეგმავთ და მომავალში. Შევხედოთ, აბა რა ინფორმაცია აქვს. Oracul's Quentis. Aise galaget, nahet. Tsarsuli, atspo de mumavali. Quenit tsarsuli, rogor khedat. Atspo de mumavali. Eskishli talbatko, aise. Tsarsuli, atspo de mumavali, aise. Ნახოთ ახლა წარსულში როგორ ხედავთ თქვენ. Წარსულში გაურმაგებული მფარველობა ქონიათ თქვენ. Ნახეთ, ამას შეხედეთ. Გაურმაგებული მფარველობა წარსულიდან. Წარსულის განსაცდელები გამოჩნდა აქ. Სერიოზული განსაცდელები და ასეთივე სერიოზული მფარველობა. Ნახოთ, შევხედოთ, აბა რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს განსაცდელი თქვენთვის. Ამ განსაცდელმა თქვენ მოგიტანათ მნიშვნელოვანი ინფორმაცია სამყაროდან. Რაღაცეებზე თქვენ დაფიქრდით, რაღაცეები გადააფასეთ თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცეებს მიხვდით, ბევრ რამეს მიხვდით, რომ ესე არ უნდა გაგეკეთებინათ და ისე უნდა გაგეკეთებინათ და უშვათ. Შეცდომებზე, შეცნობების შეცდომების გაცნობიერება. Შემდეგ ნახოთ, აბა კიდევ წარსულზე მაინტერესებს მე. Წარსულში როგორ გხედავთ თქვენი კმაყოფილება თუ რაც არის. Შვიდიანის მონეტები. Წარსულში იყო თქვენი მოლოდინის რეჟიმი, რომ რაღაცა გინდოდათ, რომ მომხდარიყო. Სულ რაღაცას ელოდებოდით, რომ აი ასე გინდოდათ. Აი ასე გინდოდათ, ასე გინდოდათ. Თქვენი ოცნებაში ყოფნა ჩანს. Თქვენი ოცნებაში ყოფნა და სულ მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. Მაგრამ მე თქვენ გეკითხებით. გაგიმართლათ? Საინტერესოა ძალიან. აქაც დიდი მფარველობა გაქვთ თქვენ. თითქოს აი ამ რაღაცა წვავე ზონიდან, წვავე რაღაცა ნერვიულობიდან თუ აი ამ განსაცდელიდან აქაც გიხსნათ თქვენ, თქვენმა მფარველმა ანგელოზებმა. Ესე იგი, ნახეთ რამდენი მფარველობა ქალთ. Ძალიან გავს ეს და ეს არგანები ერთმანეთს. Ორი ანგელოზი, ორი მფარველი ფერია. Ორი მფარველი ანგელოზი. Შეიძლება ესენი იყვნენ ორი ადამიანი? Აბა, თქვენ თვითონ გეცოდინებათ ახლა ორი ადამიანი იყვნენ, იმიტომ რომ ორი ადამიანი, ორი ანგელოზი ჩანს, ორი მფარველი. Zogjer samqaro gvigzavnis khome chven adamianebs rogorts ai mfarvelebat, kho? Sheileba sitqvit dagvekhmaron, sheileba finansurat dagvekhmaron, zalen iset situatsiashi, iset momentshi, rotsa chven ai sasitsoskhot gvjirdeba es dakhmareba. Nakhot shemdeg randomat nu rogor gamokhvedit ai am situatsiidan, nakhot rogor gznobdit tavs tven. Როგორ გზნობდით თავს, რა საინტერესოა. Აქ ჩანხართ თქვენ უკვე სამშვიდობოს გამოსული. Ეს უკვე თქვენ გეცოდინებათ წარსულიდან, წარსულიდან თქვენი მშვიდობიანი გამოსვლა. წარსულის განსაცდელებიდან თავის დაღწევა. Და აი ესევე ფარველი ანგელოზი გინათებთ გზას და გაყავხართ სინათლეზე. Აქ ჩანს 10-იანის ხმლები, ყვავების 10-იანი. ყვავების 10-იანი ეს არის ძალიან ისეთი უსიამოვნებიდან თავის დაღწევა.
უსიამოვნო სიტუაციებიდან, სიტუაციიდან თავის დაღწევა. ასევე საგრალური ციფრის სამიანი, კოსმოსიდან დახმარება, სამყაროდან დახმარება. Ძალიან კარგი, რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. თქვენ გამოხვედით წარსულიდან და მოხვედით აქამდე. Ნახოთ ახლა, გადავედით აწმყოზე. Აწმყოში როგორ გხედავთ თქვენ, ანუ ახლა როგორ გხედავთ თქვენ. Ახლა ჩანხართ შეყვარებული, ნახეთ, შეყვარებულები ამოვიდნენ აქ. Შეყვარებულები, თქვენ ჩანხართ აქ შეყვარებული. Ნახოთ, იცით რა არის, ცოტა არ იყოს სირთულეებია თქვენს გრძნობაში. Რაღაც ბევრი პრობლემები, ბევრი ბარიერები. Ეს არის ძალიან ისეთი ძლიერი გრძნობა, მაგრამ ასევე ძლიერი ბარიერით, რაღაცა პრობლემით, რომელიც უშლის ხელს ამ გრძნობას. Შევეკითხოთ ახლა. Შევეკითხოთ, როგორ რა გამონათება იქნება ამ გრძნობაში და რა პერსპექტივა გექნება და თქვენ ამ გრძნობაში. Ეხლა ამ ეტაპზე თითქოს შეჩერებულია და ბევრი კითხვის ნიშნები გაქვთ, იცით? Ცხრიანის მონეტებიც ამოვიდა, ეს მარტო ყოფნას ნიშნავს. Თან დარდიც, თქვენი ფიქრები ჩანს, მაგრამ ნუ გეშინიათ, სამყარო თქვენსკენ არის და ფარველი ანგელოზების თქვენკენ არიან. Რაღაცისგან გიცავთ თითქოს სამყარო, ნამდვილად თქვენი იყო ეს პარტნიორი, ნამდვილად თქვენი ბედი იყო. Რამდენად მოსწონდა სამყაროს ეს ურთიერთობა, მოდით შევეკითხოთ, იმიტომ რომ რატო გამოჩნდა ეს. Რამდენად მოსწონდა სამყაროს ეს თქვენი ბედი. Ნახეთ, აქ ჩანს ესეთი რაღაც, თითქოს მიუღწეველია ეს ადამიანი, იცით? Კი, როგორ არა, შეიძლება გრძნობები ჰქონდათ, ურთიერთობაც ჰქონდათ, მაგრამ რაღაცნაირად მიუღწეველია, რაღაცა დიდი ბარიერი უნდა გადალახოთ, ბარიერია გადასალახი, ბარიერი. იმისათვის, რომ დაისაკუთროთ აი ეს თქვენი პარტნიორი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენ გადალახავთ ამ ბარიერს, იმიტომ რომ ეს ბარიერი გინდათ გადალახოთ ორივე. ორივეს აქვს სურვილი, რომ გადალახოთ ეს ბარიერი. გესმით? აი ამაშია საქმე. ეს არის კარგი. Ნახოთ ახლა თქვენი პარტნიორი რამდენად აქვს მას სურვილი, რომ იყოს თქვენთან, თქვენს პარტნიორს. მესამე პირის ჩართულობა ძალიან ცუდად ჩანს. მესამე პირი, რომელიც არ აძლევს საშუალებას, რომ თქვენი ურთიერთობა განვითარდეს და აყვავდეს. ყვავების მასტი ამოვიდა. მესამე პირი უშლის ხელს ამ ურთიერთობას. ნახოთ ჩვენ ახლა თქვენს პარტნიორს თუ უნდა თქვენთან ყოფნა და თუ თქვენს პარტნიორს უნდა თქვენთან ყოფნა, მაშინ მესამე პირის დასუსტება. ცხრიანის ყვავები ამოვიდა. იცით რა არის, თქვენი პარტნიორი ვერ ბედავს რაღაცნაირად თამამი ნაბიჯების გადადგმას, აქ ამოვიდა ხმლების ცხრიანი. ეშინია, ვიღაცის რიდი აქვს, მაგრამ დიდი სურვილი აქვს. ცხრიანის ხმლები ამოვიდა. Მე ვფიქრობ, რომ დასრულდება ეს кошмарული ურთიერთობა, кошмарული ურთიერთობა კი არა და ეს кошмарული სიტუაცია. Და ვნახოთ აბა გამონათება. გამონათება ვნახოთ. გამონათებაც, აბა თქვენ თვითონ როგორ აღიქვამთ ამ სიტუაციას, აბა დააკვირდით. დააკვირდით გამონათება და პერსპექტივა. ჩანს ოქროს ბეჭედი, ჩანს ტუზის კვერთხები, ტუზის კვერთხები დაროში არის სურვილის ასრულება. ანუ თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი რა არის? თქვენი სურვილი არის თქვენი ურთიერთობის გასერიოზულება და ისე დაგვირგვინება, როგორც თქვენ გინდათ. ანუ დაოჯახება, ხო? სულ ერთად ყოფნა. აი პერსპექტივაც ასეთია. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ მომავალში რამდენად არის განმტკიცება ახლა ამ ინფორმაციის მომავალში. ეს უნდა გამორჩეს ახლა მომავალში. ნახოთ, მომავალში თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება. საღამო ხანს დიდი ბედნიერება და ნახეთ გამარჯვება, ნუ რაღაცა
შეიძლება ითქვას, ეს არის ქორწინების სახლი, ალბათ, ან რაღაცა ნიშნობის სახლი, ნუ აი ხელ სადაც აწერენ, აი რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა, ნუ რაღაც აი ეს ერთი ადგილი. Აბა შემდეგ ვნახოთ კიდევ რამდენად განამტკიცებს შემდეგი არკანები აი ამ ინფორმაციას. Მომავალში თქვენ გელოდებათ ესეთი რაღაც საინტერესო დიდი ბედნიერება და შეხედოთ დიდი ბედნიერება მომავლიდან. Მონეტების მეფე ამოვიდა და ყველანაირი პრობლემა, რომელიც კი იყო აქამდე ბარიერი, სუფთავდება. Ai ეს პიროვნება, ai ეს მონეტების მეფე, მონეტების მეფე არ არის ეს, მონეტების რაინდი. Მონეტების რაინდი, ანუ თქვენი პარტნიორი ყველაფერს, ყველა პრობლემას აცამთვერებს და ანადგურებს. Იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში და როგორც დავიწყეთ, თქვათ, აი წარსულში ხო იყო ფერიები, ფერიებმა როგორ გადაგარჩინეს, ხო? Ისე ჩანს ეხლაც, მომავალშიც, მომავალშიც თქვენი წილი ფერიები, თქვენი წილი მფარველი ანგელოზები თქვენ გიცავენ და აი ასე გაყავხართ ძალიან ისეთ ნათელ-ნათელ ძალიან კარგ გზაზე. თქვენს გვერდით არის მონეტების მეფე. Ამას პლუს. მონეტების მეფე და ჩემი ვარაუდით ეს არის უკვე თქვენი ბედი. Მონეტების მეფე და ვნახოთ აბა მომავალი. მომავალში რამდენად ადასტურებს ამ ინფორმაციას კიდევ დამატებითი არკანები. Მომავალში თქვენი ბედი როგორ ჩანს? Რვიანის თასები ჩანს. რაღაცა ნერვიულობა. Ნერვიულობა ჩანს, მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. Ნერვიულობა დაოჯახებაზე. თქვენ ჩაღართ ემოციური ადამიანი. Ნერვიულობა დაოჯახებაზე. Არაფერი არ გაქვცა ნერვიულო. Აი თქვენი ეს ოცნება ასრულდება. Აი ესე. Ჩანს გამრავლება თქვენი შვილები, თქვენი დედობა, თუ მამაკაცი მისმენს მშობლად, მშობელი გახდებით თქვენ, თქვენი შვილებისთვის. Მოკლედ, გისურვებთ გამრავლებას და ბედნიერებას. Აი ესე. Ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა, მეც მიხარია ხოლმე ესეთ ინფორმაცია, რომ ამოდის ტაროში, ორაკულში თუნდაც. Ორაკული კიდევ უფრო მეტია, ჩემო კარგებო იცით, ვიდრე ტარო. Ორაკულში, აი, გამოსახულებებიც არის და მასტებიც. Აი, გამოსახულებებიც არის და მასტებიც. ეს უფრო მეტია, ვიდრე ტარო. მე მიყვარს ორაკული. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. მოკლედ, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წარმატებას და სურვილების ასრულებას. მომავალ შეხვედრამდე.